რუსთაველის ეროვნულ თეატრში მალენა თევზაძის წიგნის კავკასიური ცარცის რეპრეზენტაცია გაიმართა. წელს რობერტ სტურუას ამავე სახელწოდების სპექტაკლის დადგმიდან 50 წელი შესრულდა. წიგნ ალბომში თავმოყრილია უნიკალური მასალა, მათ შორის სპექტაკლის სარეპეტიციო ჩანაწერები და თეატრის მუზეუმში დაგროვილი დოკუმენტები. ორენოვანი წიგნი გამომცემლობა დედაენამ კულტურის სამინისტროსა და თბილისის მერიის ხელშეწყობით გამოსცა. დღევანდელი დღე ძალიან სასიხარულოა პირადად ჩემთვის, იმიტომ რომ შესრულდა იცით აი 20 წლიანი ფაქტიურად ოცნების და შრომის შედეგი. დაიბეჭდა ეს წიგნი, რომელიც კავკასიურ ცარცის წრეს ეძღვნება მის 50 წლის იუბილეს. დაუდო საფუძველი იცით ახალ თეატრალურ მიმდინარეობას ქართულ სივრცეში და საერთოდ თეატრალურ სივრცეში მე ვფიქრობ. და ეს არის რა თქმა უნდა ბატონი რობერტ სტურუას უდიდესი დამსახურება, მისი ნიჭიერების, მისი ტალანტის, რომელმაც შექმნა აი ეს შედევრალური სპექტაკლი. მართლაც ლეგენდარული სპექტაკლია, მომავალმა თაობამ ამ შესახებ არიცის და აქ ყველა კითხვაზე ამ წიგნში პასუხია გაცემული. ეს იქნება დოკუმენტები, სარეპეტიციო არაჩვეულებრივი ჩანაწერები, ფოტოები და ასე შემდეგ. ნამდვილი ქრესტომატია ეს წიგნი ისტორიული თვალსაზრისითაც ერთგვარი გაცოცხლება იმ ლეგენდარული სპექტაკლის, რომელსაც კავკასიური ცარცის წრე ჰქვია.